მამას ძალიან ხშირად ნახულობს. უფრო ნახულობდა, იმიტომ რომ ეხლა მისი ესე ვთქვათ გადასვლის გამო აღარ ვსაუბრობთ ამაზე, იმიტომ რომ რაღაცას გრძნობს ალბათ და აღარ მეკითხება, რომ რატო აღარ მივდივართ. და ნუ იცის, რომ არის საავადმყოფოში. იმიტომ რომ თვითონ ნანახი აქვს ეს, ხშირად დავდიოდით და ამიტომ ესე იცის. მაგრამ რაღაც შეკითხვებს სვამს ხოლმე, რომელზედაც აი თავს ვირიდებ, რომ არ მინდა. საიდანღაც მაინც ან ესმის, ან ვიღაცა რაღაცა მაინც ესმის. ჩვენ გვაქვს ეს, რომ აი არ მინდა იმ დროს უყურო ვთქვათ ინფორმაციას, როდესაც ბავშვი სახლშია, იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაც ინერვიულოს ამაზე, იმიტომ რომ ძალიან ემოციურიც როგორ იცავ აი ამ საინფორმაციო იმისგან? ვცდილობ, რომ არ ჩავრთო ტელევიზორი იმ დროს, როდესაც ბავშვი სახლშია, მაგრამ მაინც ვერ გაექცევი და დღევანდელ რეალობაში ეს ბავშვები ისეთი ინფორმირებულები არიან ხო, ზოგადად აქსელერაცია ისეთი, რომ აი ძალიან ჭკვიანები გაჩნდნენ უკვე და აი სხვანაირები არიან. ამიტომ ბოლომდე ალბათ ამისგან ვერ დაიცავ, სადღაც რაღაცას ყურს მოკრავს, გაიგებს, მაგრამ ნუ მე ყოველ შემთხვევაში ესე ვცდილობ.